Anacleis Sportis პროექტით იაპონური კომპანია დაინტერესებული განცხადება BMG-სთან ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ გენადი არველაძემ გააკეთა. ანუკა ჯოხაძე გვეტყვის მეც, რომელიც იაპონია საქართველოს ბიზნეს ფორუმს ესწრება. ანუკა, მოგესალმები, ვიცი თუ არა დეტალები Anacleis Sportis პროექტთან დაკავშირებით? საქართველოს ბიზნეს ასოციაციისა და იაპონიის საელჩოს მიერ ორგანიზებული იაპონური ბიზნეს ფორუმი ამ ეტაპზეც მიმდინარეობს. მხარეებს შორის მსჯელობა, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ეტაპზეც გრძელდება. როგორც შენახსენე, ფორუმის როგორც მიმდინარეობის ესე დაწყებამდე ჰქონდა შესაძლებლობები, მოგვესმინა შეფასებები იაპონიას საქართველოს საქმიან ურთიერთობებზე და მათ შორის ერთ-ერთი შეფასება, რომელიც ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ ჩვენს კამერასთან გააკეთა, შეეხებოდა Anacleis Sports. Როგორც გენადი არველაძე ამბობს, ამ მიმართულებით იაპონური კომპანიების მხრიდან ინტერესი დიდია. მისი განმარტებით მიმდინარეობს კონსულტაციები როგორც პორტის მშენებლობაზე, ისე ექსპლუატაციაში ჩართვასთან მიმართებითაც. მიღმა ამისა, გენადი არველაძე აცხადებს, რომ იაპონური კომპანიები საქართველოში ინტერესდებიან როგორც ტურიზმის სექტორით, ისე ენერგეტიკის დარგითაც. Ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა აღნიშნული ფორუმის ფარგლებში გავაცნოთ ის შესაძლებლობები, რომელსაც საქართველო თავაზობს ლოჯისტიკური ჰაბის ჩამოყალიბების კუთხით, პორტების განვითარების მიმართულებით, მათ შორის Anacleis Sportis გახლავთ ერთ-ერთი ინტერესი, რომელსაც იაპონური კომპანიები არიან დაინტერესებული ინვესტირებით. ასევე არის ენერგეტიკის სფერო, რომელიც წარმოადგენს ერთ-ერთ მნიშვნელოვან მიმართულებას, რითაც იაპონელი ინვესტორები ინტერესდებიან და ჩვენ უკვე გვყავს კომპანია TEPCO, რომელიც უკვე მონაწილეობს როგორც ერთ-ერთი ინვესტორი ერთ-ერთ საქართველოში უკვე ენერგეტიკულ სფეროში. ასევე მნიშვნელოვანი არის Toyota Kaukasusi, რომელიც ლოჯისტიკური ჰაბი აქვს საქართველოში წარმოდგენილი და ის ემსახურება საქართველოდან ჩვენს რეგიონის ქვეყნებს, როგორიც არის სომხეთის და აზერბაიჯანში. ამ ეტაპზე კონკრეტულ კომპანიებზე ვერ მოგახსენებ, თუმცა არიან რამოდენიმე მსხვილი კომპანია, რომლებიც წარმოადგენენ მნიშვნელოვან ინვესტორ ქვეყანას, მნიშვნელოვან ინვესტორ კომპანიებს, რომელთანაც მიმდინარეობს კონსულტაციები როგორც სპორტის ოპერირების მიმართულებით, ასევე ინფრასტრუქტურაში ინვესტირების კუთხით. კონკრეტულად თუ რომელ იაპონურ კომპანიებს აქვთ ინტერესი Anacleis Sportis მიმართ, გენადი არველაძე ვერ აკონკრეტებს, თუმცა ის, რომ იაპონური მხარე დაინტერესებულია საქართველოში ენერგეტიკის სექტორში ინვესტირებით, ამას ადასტურებს ჩვენთან იაპონიის ელჩიც. როგორც ის ამბობს, იაპონელი ინვესტორების მხრიდან ძირითადი ინტერესი სწორედ ენერგეტიკის სექტორზე მოდის. მთავარ გამოწვევად კი ჩვენთან საუბარში იაპონიის ელჩი გეოპოლიტიკურ ცვლილებებს ასახელებს, რომელიც დღეს მიმდინარეობს. სწორედ ამ მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე და შესაძლებლობებზე იმსჯელეს მხარეებმა და ამ წუთებშიც მსჯელობენ იაპონურ ბიზნეს ფორუმზე. ამ კონფერენციის მიზანია ხელი შეუწყოს ბიზნეს კავშირებს საქართველო იაპონიასა და იაპონია აზერბაიჯანს შორის. ეს ძალიან დროული ღონისძიებაა, რადგან პოლიტიკურ გარემოში ცვლილებებს ხედავთ. იაპონური ბიზნესი დაინტერესებულია პროექტებით, განსაკუთრებით ენერგოსექტორში. აღსანიშნავია, რომ იაპონიის მთავრობა მემორანდუმს მოაწერა ხელი საქართველოსთან და აზერბაიჯანთან, რომელიც ენერგოპროექტებში გრანტების გაცემას ითვალისწინებს. რაც შეეხება ბიზნეს გარემოს, კანონმდებლობის კუთხით ვითარება გაუმჯობესებულია. რა თქმა უნდა, არის გამოწვევებიც, რაც უკავშირდება გეოპოლიტიკურ ცვლილებებს. იაპონია არის მესამე ეკონომიკა მსოფლიოში და რა საყოველე აჭირდება ამას საუბარი, რაოდენ მნიშვნელოვანია ამ ქვეყანას შორის როგორც დიპლომატიური ურთიერთობების კიდე უფრო გაღრმავება და გაძლიერება და ჩვენ რას გვეხება ბიზნეს კავშირების, ახალი ბიზნეს კავშირების შექმნა და უფრო მეტი თანამშრომლობა ეკონომიკური კუთხით. ჩვენ ბიზნეს ასოციაციაში ყავს რამოდენიმე იაპონური კომპანია, რომლებიც ოპერირებენ უკვე საქართველოში გარკვეული წლებია, მაგრამ კიდევ უფრო მეტი იაპონური ბიზნესი. ენერგეტიკის სექტორში იაპონური კომპანიების ჩართულობაზე და ინტერესზე ისაუბრა ჩვენთან საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემაც. როგორც ის აცხადებს, ამ მიმართულებით შესაბამისი ნაბიჯები უკვე გადაიდგა. კიდეც მისი განმარტებით საქართველოს ჰიდროელექტროსადგურებში იაპონურმა კომპანიებმა შესაბამისი წილებიც კი შეისყიდეს. უკვე არის ესეთი შემთხვევები, როდესაც იაპონურმა კომპანიებმა მაგალითად ენერგეტიკის სფეროში არსებულ უკვე ჰიდროელექტროსადგურების წილები იყიდეს. ეს გარკვეულწილად პირველი ნაბიჯები იყო. რა თქმა უნდა, მიმდინარეობს მოლაპარაკება სხვადასხვა მიმართულებით, სამწუხაროდ ამის გაჟღერება და თქმა ჯერჯერობით არ შემიძლია. როგორც გითხარით, არის მთელი რიგი სექტორები, რომელშიც აქტიურად მუშაობს ჩვენ იაპონურ მხარესთან.
საქართველოს ბიზნეს ასოციაციისა და იაპონიის საელჩოს მიერ ორგანიზებული იაპონური ბიზნეს ფორუმი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამ ეტაპზეც გრძელდება. მას ესწრება 30-მდე იაპონური კომპანიის წარმომადგენელი. ჩვენ ადგილზე მოახერხეთ არაერთი საინტერესო პოზიციის მოსმენა სხვადასხვა საკითხთან მიმართებით, რომელსაც თემატურად ჩვენს მომდევნო გამოშვებებში გავშლით. Მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო.